Ale vos bilhetes. Ես կողոքսյան դեմի սակետի գեներ ֆինանսորոգի սակետի շնորհակալություն։ Ուստի ցամի սակետի գա գասախելնալ։ Պիրվելի սակետի գա պրոցեսիքի գեներ ֆինանսորոգի սակետի գասուտի շեփոթրեվի սոփլեփշի ֆալբատոնի իա ուղոսենից ասակետ ունակեցնելու მოგესალმებით ყველა. ანუ როგორც მოგეხსენება, ფედერალური თანამშრომლობის საბჭო აფორციელებს ფონდებს გასულებს. ეხლა ჩვენ რადგან არ გვაქვს ხოლმე წინასწარი შეხვედრები, ანუ გვაქვს ცირეთთან, გვინდა რომ გაგაცნოთ ის სოფლები და თემები, რომლებშიც ვაპირებთ გასულას, გვინდა რომ 13 მეთემი მოვიცვათ. წაბოლოწეული გვაქვს საკითხები, რაც ჩვენს მუნიციპალიტეტში საკმაოდ მწვავედ არის დამდგარი, ესეთი არის ოჯახის ძალადობა და ადრეული ქორწინება. ამის მიხედვით გვაქვს გაკეთებული კითხვები, ჩვენი გაყოფილების შესაძლებელი ამაზე გააკეთებენ პატარა მოხსენებას. მოდერატორები გადამზადებული ყავს და ეს მოგონები გააკეთებენ ფოკუს ჯგუფის კითხვები, რეალურად გააკეთეს, დასრულებულიო და სოფლებში გაკეთდება, ანუ ამ ფოკუს ყოლების ჩატარება რეალურად და ამ პროვიდან გამოიკვეთება სხვადასხვა პრობლემები. რომელსაც მოვიტანთ შემდგომ, გამიხილავთ ისევ საბჭოს ფორმაზე და აქედან გამომდინარე გავაკეთებთ სხვადასხვა პროექტს, რადგან ეს წარმოადგენს შემდგომში ჩვენი პრიორიტეტების დოკუმენტში უკვე სექტემბერში რომელიც შედგება, ანუ მანამდე სოფლები უნდა მოვიცვათ, ანუ 1 მაისიდან ვიწყებთ გასულებს სოფლებში, ამაში რა თქმა უნდა ყველა შეგვიძლია მიიღოთ მონაწილეობა, როგორც გამოთქვა. ანუ ჩვენთან შეგვიძლია ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ხოლმე პატარა ძალო, სხვადასხვა მოლაპარაკებებს და შეიძლება გავაკეთოთ როგორც წარმართოთ ეს კითხარები, იმიტომ რომ ვიცით კარგად რომ მიუხედავად იმის მიგვაქვს ხოლმე ჩვენ აი მაგალითად საკითხი თუნდაც ოჯახში ძალადობა შეიძლება იქმნება წამოიჭრას სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტები. და ინფრასტრუქტურული პრობლემა დადგეს ხოლმე და ამის გამო ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია ბატონი აგილ თუ შემოგვეხდება და ანუ დაგვეხმარება იმაში დაუშვათ რა შეიძლება ანუ გავაკეთოთ ან რა აღკეთება უკვე სოფლის კრებებს მაქსიმალურად რა არის გათვალისწინებული ვიცით ჩვენ უკვე და ანუ იგივე პრობლემა საერთოდ უნდა აღარ შევიდეთ ჩვენს ბიუჯეტში შემდეგ პრიორიტეტების დოკუმენტის დოკუმენტში წარსადგენად. და გამომდინარე აქედან გვჭირდება რა თქმა უნდა ყველა ჩართულობა, იმიტომ რომ რამდენიმე ადამიანი ამას რა თქმა უნდა დავაკეთეთ, იმიტომაც რამდენი წელი რომ მაქსიმალურად ყველა ჩავეხოთ და ჩვენ როგორც გაყოფილება მზადობას გამოვხატ იმისთვის, რომ ანუ ერთმანეთში გავცავთ ინფორმაციები რა თქმა უნდა თქვენი და რაც იქნება ინიციატივები, რა თქმა უნდა მეუბნებს და ძალიან მისაღები იქნება ჩვენთვის თუ რამე ინიციატივები გვექნება ჩემთვის. ეს არის სულ ჩემი საკითხი, ანუ რა თქმა უნდა მეთქვა რომ ანუ სოფლები 13 მეთემი გვიდა მოვიცოთ, უბრალოდ კარგი იქნება თუ ანუ სოფლებში დავუშვათ, რამე კორექტივას თუ შეიტანს ჩვენი რომელიმე წევრი დავუშვათ და მიჩნევს რომ აი დავუშვათ აფსოფლას ჯობია სოფელი და რომელიმე და დეპუტატები უნდა დავეხმაროთ, რა თქმა უნდა რომ დაგვეხმარენ ამ სოფელში ადამიანების შეკრებაში, რომელი კატეგორიის ადამიანების გაფრთხილებაზე. გაბატონებია თქვენს სოფლებში შეხვედრები და რამე წინადადებით მოსახლეობაში მეტი ინფორმირებულობა მოიტანოთ, რომ ხდება ფაქტები ოჯახებში ძალადობასთან დაკავშირებით. ბევრი შემთხვევები გაქვს ნაადრევ ქორწინებასთან დაკავშირებით, რომელიც ძალიან ცუდად სრულდება მერე. ეს იწვევს იმას, ახალგაზრდებს არ აქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ნაადრევ ქორწინება რას გამოიწვევს. ფაქტიურად ესენი აპირებს ოჯახში შექმნათ და სინამდვილეში გამოდის, რომ
Thank you.
პირველ შეხვედრაზე ეგრევე გამოჩნდება უფრო იმერე გამოიკვეთება ხოლმე კი სამუშაო პროცესში რა თქმა უნდა გამოჩნდება რეალურად შეიძლება რაღაც კითხვებს დავამატებთ ამ ფონდში რა მიმართულება რაღაც სამომენები გაჩნია ხო შეხვედრაზე რომელთან ჩნდება შეიძლება რაღაც სასწრაფოდან დაკავშირებით ამ ან კითხვაში იქნება ასე თუ არის სულები და უშაც ну ოჯახში არის რაღაც პრობლემა ცოლოვანი ყავს არ დაეთგომება ასე თქვა და თუ იქნება საშუალება რომ სახში სასახლეში გადავიდნენ აი ესეთი დაავადების მსხვილი პრობლემები თავის ცოლოვანი შვილებთან ან შეიძლება შეიძლება არციციან და იპოვნება ხო ну ძალიან ძველ შემთხვევაში სად წავიდე რომ წავიდე და ანუ ძალიან ხშირი ახლა მე ქირის მოთხოვნა სხვა შეხედულებით მაგრამ რა მეტია თქვა ხო შეიძლება მოგეწონა პროგრამა პროგრამაში ყველა თვალის ეს ცხოვრება საკმაოდ კარგად მოწყობილი და კარგი პირობები და რატომაც აღარ უნდა იცოდნა რომ აქტიურ სახელმწიფო მოხდება ამასთან დაკავშირებით რომ გეუბნები დაგვეწყობი და არის მოდი კრიზისული ცენტრის საფუძველი მოქმედი რომელსაც უნიოპა პოლიცია გადაარჩინებს ასეთი ადამიანების რომელიც არის დაავადების და ეს უნდა მიიტანო მარნეულში გვაქვს მსგავსი ცენტრი 2018 წელს დაიწყო. თაშისაბრის არგულის ხომს კი. და უზრუნეო ეს შინაგან საწყობი და სამინდრო გადაასრულებს. მაგრამ შეუძლია ბატონ გამიმართოს შინაგან საწყობი და სამინდრო თავისი ფეხით მივიდეს და იქ თვითონ იმას იძალენ. ეკვარიან შეახსენენ და გადასცემენ შესაძლებლობა. ну есть миссия чёрная то есть сначала тулис что танцмодების თანხლებიდან მივიდეს თავი გასაწყობი თუ ამის სრული ექნება ესეც შესაძლებელია ყოველ შემთხვევაში ეს მოგაცნობა კარგი სოციალური